რუბრიკის წარმდგენია იურიდიული კომპანია მართალი. საქართველოში ბიზნეს რეგისტრაცია მცირე დროსთან და მარტივ ბიუროკრატიულ პროცედურასთან არის დაკავშირებული სტარტაპების მთავარი საზრუნავი, საწყისი კაპიტალის მოზიდვა და გამართული ბიზნეს გეგმის შედგენა. ამ ფონზე დამწყებ ბიზნესმენებს ყურადღების მიღმა რჩებათ უმთავრესი იურიდიული საკითხები, რომელიც სამომავლოდ შესაძლოა რიგი პრობლემების მიზეზი გახდეს. მნიშვნელოვანია, რომ ყველა იურიდიული დეტალი კომპანიის დაარსებისთანავე უნდა იყოს პროფესიონალ იურისტთან გავლილი, რა ძირითად შეცდომებს უშვებენ კომპანიის დაარსებისას და რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება. ჩვენი ტრადიციული რუბრიკა ვიზიტი ადვოკატთან დღეს იწვევს სტუდიაში იურიდიული კომპანია მართალის იურისტ გიორგი ქუმსიაშვილს, რომელიც უკვე შემოგვიერთდა. გიორგი, გამარჯობა, მოგესალმები, მადლობა. მოგესალმებით, მადლობა თქვენი მოწვევისთვის. ძალიან გამარტივებულია ჩვენთან. ერთის მხრივ დაიწყო ბიზნესი და დაარეგისტრირა შენი კომპანია, ეს სულ რაღაც ერთი დღის საქმეა. მაგრამ ვიცი, რომ იურისტებისგან ვიცი და ამიტომ გთხოვეთ დღეს ამ თემას და ამ თემის განხილვა, რომ აი ეს ერთდღიანი პროცედურა ითვალისწინებს რაღაცა შაბლონურ წესდებას, რომელზეც შეიძლება უბრალოდ ხელი მოაწერო და არეგისტრირო და სწორედ ეს ერთი გაუთვალისწინებელი დოკუმენტი შესაძლოა აღმოჩნდეს მე ბევრი პრობლემების მოუგვარებლობის მთავარი პრობლემა. რა არის ასე დროს საგულისხმო? აი ვინც ახლა აპირებს მაგალითად და ფიქრობს, რომ აი ეს დრო პანდემიაში გამოიყენოს იმისთვის, რომ დაარეგისტრიროს და რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. რა გაითვალისწინებს? კი ბატონო, ამ საკითხთან დაკავშირებით პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მსგავსი ხასიათის პრობლემებით საკმაოდ ბევრი კომპანია მოგმართავს, რომლებსაც გარკვეული სახის პრობლემები წარმოეშობათ, იმიტომ რომ თავდაპირველად ბევრი საკითხი არ გაითვალისწინეს. როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე, რეგისტრაცია კომპანიის არის საკმაოდ მარტივი საქართველოში. რეესტში შეიძლება მივიდეთ, იქ შაბლონური წესდება, ასე ვთქვათ, შევავსოთ, კონკრეტული სახელი, გვარები, კონკრეტული მონაცემები და მარტივად დავარეგისტრიროთ კომპანია. თუმცა აქვე იმისი აღნიშვნა არის საჭირო, რომ წესდება არის ის დოკუმენტი, რომლითაც შემდეგ ხელმძღვანელობს კომპანია. იმისათვის, რომ კომპანიის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირება იყოს სრულყოფილი, საჭირო არის, რომ მაქსიმალურად მოწესრიგებული წესდება იყოს შედგენილი. ეხლა მოდით ორი კუთხით ვკითხავთ მაშინ ამ თემაზე. ერთი, ვინც ეხლა აპირებს, რომ დაარეგისტრიროს, რა უნდა გაითვალისწინოს და აუცილებლად გვაინტერესებს, ვინც ამ წესდებისგან გამომდინარე რაღაც პრობლემებს უკვე წააწყდა, რაში შეიძლება დაეხმაროს იურისტი, ამ შემთხვევაში მართალის იურისტი. კი ბატონო, პირველი შეკითხვის არსი მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც ვიწყებთ სტარტაპს, როდესაც გვინდა რომ კონკრეტული ბიზნეს აქტივობა განვახორციელოთ, საჭირო არის რომ წესდება იყოს განსაზღვრული სრულყოფილად. იმისაც რომ წესდება იყოს განსაზღვრული სრულყოფილად, საჭირო არის იურისტის მონაწილეობა და არა შაბლონური წესდების შევსება მხოლოდ და მხოლოდ. ამიტომ იურისტმა უნდა გაითვალისწინოს ის ყველა დეტალი, რომელიც რა დეტალებია ეს? აი რატომ არის ესეთი საგულისხმო ამ შემთხვევაში პროფესიონალი იურისტის ჩართულობა? კი ბატონო, საჭირო არის და საგულისხმო იმიტომ, რომ მომავალში, როგორც უკვე გითხარით, ამ წესდების საფუძველზე ხდება ორგანიზება მთლიანად კომპანიის კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. მაგალითისთვის შეიძლება ითქვას, რომ მაგალითად პარტნიორის გარიცხვის საკითხები. ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, ასევე მაგალითად თუ მე მაქვს კომპანიაში შპს-ში 10% და თქვენ გაქვთ 90%, შეიძლება განსაზღვროთ, რომ ჩემი შენატანი იქნება 10,000 ლარი, ან ბიზნესში ფული რო დავაბანდო, ეს იქნება 10,000 ლარი. თუ ამ 10,000 ლარს არ შევიტან, რა უფლებები გაქვთ მერე თქვენ? პირობითად ეს საკითხები და კიდევ სხვა ბევრი საკითხები, რომ დეტალურად იყოს აღწერილი. შეგიძლიათ კონკრეტული მაგალითი გაიხსენოთ თქვენი პრაქტიკიდან, როდესაც თქვათ, აი ამ წესდებას, აი ამ შაბლონურ წესდებას, რაც რეგისტრაციისთვის არის საჭირო რომ მოეწეროს ხელი, და რომელშიც არ იყო გათვალისწინებული თავიდანვე ჩვენი კონკრეტული კომპანიის
ვთქვათ, მიზნები. მე რა შეუძლია იურისტის ჩართულობით კომპანიის დამფუძნებელს გააკეთოს? აი, რა შეგიცვლიათ მათთვის სასიკეთოდ? დიახ. არის საკითხები მაგალითად ყოფილი ესეთ შემთხვევა, როდესაც აი ამ კონკრეტულ პარტნიორის გარიცხვასთან დაკავშირებით არ ყოფილა გაწერილი კონკრეტული მიზეზები, რა შემთხვევაში შეიძლება მომხდარიყო პარტნიორის გარიცხვა. ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ სწორედაც რომ როდესაც პირის შენატანს არ ახორციელებს. სხვა მიზეზებიც 2 ან 3 პარტნიორია და ყველას უნდა თავისი რაღაცა წილი შემოეტანა, ხო? დაფუძნებიდან, მაგრამ ერთ-ერთმა პარტნიორმა თქვა არ იკისრა თავის ნაკისრი ვალდებულება და არ შემოიტანა ეს. პროცედურა არის, კი ბატონო, მაგ კონკრეტულ შემთხვევაში პროცედურა იქნება შემდეგი. თუ 10000 ლარი უნდა შეეტანა ერთ-ერთ პარტნიორს და არ შეიტანა, მაშინ საჭირო არის რომ კრების გადაწყვეტილება, პარტნიორთა კრების გადაწყვეტილება იქნეს მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კონკრეტული პარტნიორი, რომელმაც არ შეიტანა შენატანი, იქნეს გარიცხული კომპანიიდან. თუმცა მხოლოდ კრების გადაწყვეტილება არის აქ საკმარისი, აქ საჭირო არის რომ თან მიემართოს სასამართლოს ამ პირის გარიცხვის თაობაზე. არის ხოლმე შემთხვევები, რომ ხანდახან გონიათ კომპანიის თანამშრომლებს, რომ მიიღებენ კონკრეტულ დოკუმენტს და სადაც ჩაწერენ რომ მაგალითად გიორგი რაღაც კონკრეტული გვარის პიროვნება გარიცხული იქნეს კომპანიიდან, ეს საკმარისია. თუმცა ეს საკმარისი არ არის, საჭირო არის ამასთან ერთად მიემართოს სასამართლოს და მოთხოვნილი იქნეს გარიცხვა აი ამ დოკუმენტის საფუძველზე. ეს არის ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითი. თუმცა კიდევ სხვა საკითხები არის ბევრი, რომელსაც თავდაპირველად არ ითვალისწინებენ კომპანიის დამფუძნებლები და შემდგომ იჩენს თავს. მაგალითად დირექტორთან დაკავშირებული საკითხები შეიძლება იყოს, როდესაც ვერ ახორციელებს დირექტორი თავის საქმიანობას ისე, როგორც უნდა განეხორციელებინა და როგორც ეს მის უფლებამოვალეობებში იყო განსაზღვრული, ხო? ამ შემთხვევაში შეიძლება მისი ზიანის ანაზღაურების ვალდებულების საკითხი დადგეს, ზიანის ანაზღაურების პასუხისგებლობის საკითხი. ან თუ მაგალითად დირექტორს შეეძლო კომპანიისთვის შეემატებინა, ვთქვათ, დამატებით რაღაც, არ ვიცი, 5000 ლარი, მაგრამ გაუშვა ეს შანსი ხელიდან, შესაძლოა პარტნიორებს გაუშვათ პრეტენზია, რომ ხო, ან ზიანის მოთხოვნის უფლება. დიახ, ამ შემთხვევაში მაგალითი სახით რომ ავიღოთ, თუ შესაძლებელი იყო რომ დირექტორს გაეფორმებინა ხელშეკრულება, რომლითაც კომპანიის კაპიტალი გაიზრდებოდა, კომპანიის შემოსავალი გაიზრდებოდა 5000 ლარი, თქვენ მაგალითში, ამ შემთხვევაში თუ ამ ხელშეკრულებას არ გააფორმებს და არ იმოქმედებს შესაბამისად, დამფუძნებლებს და პარტნიორებს წარმოეშვებათ უფლება, რომ ეს 5000 ლარის დაკისრება მოითხოვონ სწორედაც ამ დირექტორზე, იმიტომ რომ მას გააჩნია ეგრეთ წოდებული ფიდუციური ვალდებულებები, რომლის შეუსრულებლობის შემთხვევაში ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა გააჩნიათ პარტნიორებს, ბუნებრივია. გიორგი, აი ჩვენ ხო ვიცით კომპანია როდესაც იწყებს მუშაობას, უკვე მესამე პირებთან თანამშრომლობას და პარტნიორობას იწყებს და ასე დროს ასევე არსებობს შაბლონური ხელშეკრულებები, რომლებსაც იყენებენ ხოლმე კომპანიები იმისთვის, რომ თქო გააფორმონ კონტრაქტი და დაიწყონ ურთიერთობა რომელიმე სხვა კომპანიასთან. იურისტი ხართ თქვენ და თქვენი პრაქტიკიდან მაინტერესებს, აი მსგავსი ტიპის ხელშეკრულებები ცოტა ესე ხელაღებით და მარტივად რო გადაწყვეტენ ხოლმე რა, რომ აი არსებობს შაბლონი და მოდი ეს დავდოთ. აი რა პრობლემებს შეიძლება იწვევდეს და რატომ არის მნიშვნელოვანი რომ კომპანიას ან ყავდეს, ან მიმართოს ასე დროს იურისტს და გაითვალისწინონ ამ კონტრაქტში ყველა ის სათანამშრომლო დეტალი. დიახ, ეს ნამდვილად საინტერესო საკითხია, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც კომპანია არსდება, მიზანი სწორედაც გახლავთ მოგების მიღება, იმისათვის რომ კონკრეტული ხელშეკრულებები, ტრანზაქციები დაიდოს, განხორციელდეს, ხელშეკრულებები დაიდოს და ამ შემდეგ ბუნებრივია მესამე პირებთან უწევს კომპანია შესვლა ეს ურთიერთობა, როგორც წესი გახლავთ სახელშეკრულებო ურთიერთობა. რაც შეეხება კონკრეტული ხელშეკრულებების დადების სპეციფიკას, აქ საკითხავი არის ის ფაქტი, რომ აღსანიშნავი არის ის ფაქტი, რომ სწორად აღნიშნეთ, სწორედ შაბლონური გარიგებების საფუძველზე ცდილობენ ხელშეკრულების დადებას, რაც შემდგომ წარმოშობს კონკრეტულ პრობლემებს.
ეს ხელშეკრულების გაფორმება დამოკიდებულია კონკრეტული ბიზნეს საქმიანობასთან. მაგალითად, თუ სამედიცინო საქმიანობას ახორციელებს კომპანია, მაშინ მას უწევს მომსახურების გაწევის ტიპის ხელშეკრულების დადება მესამე პირებთან, ხო? შეიძლება პაციენტი იყოს ეს მესამე პირი, ან სხვა ნებისმიერი კომპანია, რომელიც სხვადასხვა სახის სერვისს თავაზობს მესამე პირებს, სხვადასხვა ტიპის ხელშეკრულების დადება უწევთ. ამ შემთხვევაში პრობლემა წარმოიშობა ის, რომ ხელშეკრულება, რომელიც არის შაბლონური, არ არის ხშირად მორგებული კონკრეტულ აი ამ ურთიერთობაზე, რომელსაც არეგულირებენ ხელშეკრულების მხარეები ამ კონკრეტულ შემთხვევაში. შესაბამისად, ეს პრობლემა მე თავს იჩენს, იქიდან გამომდინარე, რომ თუ რომელიმე მხარე არ ასრულებს ვალდებულებას, შემდეგ მეორე მხარეს უწევს სასამართლოს წესით დავა და იმ ხანგრძლივი პროცედურების გავლა. სხვა შემთხვევაში თუ იურისტის მომსახურებით ისარგებლებს და იურიდიული კომპანიის მომსახურებით ისარგებლებს, ამ შემთხვევაში შეიძლება ამ დავებს და იმ გაუთვალისწინებელ ხარვეზებს, რაც შეიძლება დაგხვდეს, აი ამ ყველაფრისგან შეიძლება იქნეს არიდებული თავი, ბუნებრივია. გიორგი, ასევე მინდა კითხოთ, აი როდესაც პარტნიორებზე ვსაუბრობთ, მინდა რომ გავმიჯნოთ ერთი საკითხი. აი ვიცით რომ ამ პარტნიორებს შორის თქვათ საინტერესო არის უმცირესობაში ყოფი პარტნიორს რაზე გავლენა შეუძლია მაგალითად მოახდინოს კომპანიის საქმიანობის მართვაში და რამდენად მნიშვნელოვანია ესეც გაწერილი იყოს წინასწარ იურისტთან შეთანხმებით. ბუნებრივია ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური საკითხი, რაც გათვალისწინებული უნდა იქნეს თავიდანვე წესდებას, როდესაც ვარეგისტრირებთ რეესტრში, რაც შეეხება აი ამ შემთხვევას, უმცირესობაში მყოფი პარტნიორის უფლებებს, კანონი გვთავაზობს რაღაც გარკვეულ მინიმალურ სტანდარტს, რა შემთხვევაშიც ეს რა უფლებებიც გააჩნია უმცირესობაში მყოფ პარტნიორს, ხო? ჩვენ შემთხვევაში ახლა ჩვენ კომპანიას აქვს ერთ-ერთი საქმე, სადაც უმცირესობაში მყოფმა პარტნიორმა მოგმართა, რომელსაც აქვს პრობლემა ისეთი, რომ სხვა პარტნიორები, რომლებიც არიან უმრავლესობაში, ისინი არ ახედებენ კომპანიის დოკუმენტებში, არ რთავენ კომპანიის საქმიანობაში, არ აწვდიან ინფორმაციებს. ამ შემთხვევაში აი ამ პირის უმცირესობაში მყოფი პარტნიორის უფლებები გახლავთ ის, რომ მას შეუძლია მიმართოს უმრავლესობაში მყოფ პარტნიორებს მოიწვიოს ასევე აუდიტორი და აუდიტორის მეშვეობით შეამოწმოს კომპანიის ბალანსი, მონაწილეობა მიიღოს კომპანიის მართვაში და ეს აქტივობები განახორციელოს ჩვეულებრივად. ეს უფლებები ხშირად უცნობი არის ხოლმე უმცირესობაში მყოფ პარტნიორებისთვის და აი ამ უფლებების გამოუყენებლობით გარკვეული სახის ზიანი ბუნებრივია მათ ადგებათ და ეს არის პრობლემა. შესაბამისად, აი ამ პრობლემის თავიდან აცილების მიზნით და იმისაც, რომ მომავალში მსგავსი შინაარსის პრობლემა არ წარმოიშვას, რომ აი უმცირესობაში ხარ შენ და არანაირი უფლება არ გაგაჩნია და არ ჩაგახედებ კომპანიის დოკუმენტებში, აი ამ პრობლემის თავიდან არიდების მიზნით საჭირო არის, რომ თავიდანვე წესდებაში იყოს ეს დეტალურად გათვალისწინებული და ეს რეგულაცია იყოს განსაზღვრული. პარტნიორების ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მოქმედებდნენ მერე ერთმანეთთან. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხება. ახლა დამოქმედებულ შრომის კოდექსზე მინდა კითხოთ, რომელიც სწორედ იურისტების მოვალეობა იცოდნენ კარგად და მოეხმარნონ კომპანიებს, რომ სწორად აწყონ თანამშრომლობა დასაქმებულ პირებთან. ხო, ვიცით, რომ არაერთი პრობლემა აიჩენს ხოლმე თავს სწორედ იმიტომ, რომ არ იყოს სწორად გათვალისწინებული, თქვათ იგივე ხელშეკრულება, რომელიც დაიდო, ან რა ვადაში დაიდო, უკვე ესეც მნიშვნელოვანია, ხო, თუ შეიძლება რომ შეახსენოთ. ეს საკითხი შრომითი ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც დასაქმებულების გადმოსახედიდან და ფიზიკური პირების გადმოსახედიდან, ასევე ბუნებრივია დამსაქმებლების გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ორივეს შემთხვევაში, ორივეს ინტერესში შედის ის, რომ დასაქმებულის უფლებები იყოს დაცული, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ კომპანიის გადმოსახედიდან შეიძლება ითქვას, რომ იმიტომ უნდა იყოს ეს საინტერესო, იმიტომ უნდა იყოს მნიშვნელოვანი, რომ დაიცვას დასაქმებულის უფლებები, რომ შემდეგ დასაქმებულმა არ უჩივლოს სასამართლოში, ხო? თუ მისი უფლების შელახვა, კი ბატონო, მათ შორის რეპუტაციული პრობლემები, ხო? შესაბამისად, მეორეს მხრივ დასაქმებულის ინტერესებში შედის ბუნებრივია მისი შრომითი უფლებების დაცვა. აი ამ კუთხით კომპანიების ინფორმირება
შრომით საკითხებთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ინფორმაციას ბუნებრივია იურისტი აწვდის და იურიდიული კომპანიები, რომლებსაც სპეციალური ცოდნა გააჩნიათ აი ამ კუთხით, ხომ? მაგალითის სახით შეიძლება მოვიყვანოთ ახლა მოქმედი შრომის კოდექსი, რომელიც ახლახანს ამოქმედ და ცვლილებების შეტანის შემდგომ ბუნებრივია, რომ აი ამ ახალი შრომის კოდექსის მიხედვით, როდესაც დასაქმებული მუშაობს ერთ თვეზე მეტ ხანს, საჭირო არის წერილობითი ფორმით გაფორმება მასთან ხელშეკრულების. თუ წერილობით ფორმით არ გააფორმებს დამსაქმებელი მასთან ხელშეკრულება, შეიძლება დასაქმებული წავიდეს სასამართლოში, იჩილოს და გარკვეული კომპენსაციები და სხვა მოთხოვნები, რაც ახლავს შრომით დავებს, ისინი მოითხოვოს ბუნებრივია. რაც დამატებით პრობლემებს გუქმნის კომპანიას და ამიტომ უნდა მეტი წინ დახედულობა გამოვიჩინოთ ასეთ დროს. გიორგი, ასევე მინდა კითხოთ ჩვენი საუბრის მიწურულს, რა თქმა უნდა, კომპანიის რეორგანიზაციასა და ლიკვიდაციაზე. ვიცით, რომ შესაძლებელია თქვათ ორი სხვადასხვა კომპანიის შერწყმის პრეცედენტი კონდეს საქმე, ან მაგალითად პირიქით გაყოფის, ან ლიკვიდაცია დაჭირდეს, ქონდა კომპანია და აღარ უნდა. კი ბატონო, აი მნიშვნელოვანი საკითხია ესენიც. ლიკვიდაცია უფრო ბოლო პროცესია, უნდა ჯერ რეორგანიზაციასთან დაკავშირებული საკითხი გავიაროთ. რეორგანიზაციას რაც შეიძლება სხვა ფორმით გამოვლინდეს, როგორც აღნიშნეთ, ერთი შეიძლება იყოს შერწყმა, გამოყოფა შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული და ორგანიზაციული ფორმის ცვლილება, მაგალითად, მქონდეს შპს და მინდა რომ გადავაკეთო სააქციო საზოგადოებად. ამ შემთხვევაში ბუნებრივია რა მოთხოვნებიც არსებობს კანონმდებლობაში სააქციო საზოგადოებასთან მიმართებით, იმ მოთხოვნების დაცვის ვალდებულება უკვე გამაჩნია, იმიტომ რომ სხვა საზოგადოებად გადაკეთება მიწევს, ხო? ეს არ არის საუბარი მხოლოდ სააქციო საზოგადოებას. ნებისმიერ ტიპის საზოგადოებას, კი ბატონო, როდესაც ერთი ტიპის საზოგადოება სხვა ტიპის საზოგადოებად კვალიფიცირდება, ასე ვთქვათ, გადასხვაფერდება. ამ შემთხვევაში აი ამ რეგულაციების და იმ წესდებების, რაზეც თავიდანვე უკვე ვისაუბრეთ, გათვალისწინება უნდა მოხდეს ბუნებრივია თავიდანვე, როდესაც რეორგანიზაციის პროცესს დავიწყებთ. იმიტომ რომ შემდგომ რაც ჩვენი საუბრის ასე ვთქვათ, დასაწყისში აღვნიშნეთ, ძირითადად იგივე შეიძლება ითქვას აქაც, რომ წესდება არის მნიშვნელოვანი, იქ შეიცვალოს ბევრი საგაცხადო რისკ ფაქტორები იქნეს გათვალისწინებული ასევე. შესაბამისად, აი ამ კუთხით იურისტის ჩართულობა არის აუცილებელი და მიზანშეწონილი, რათა ეს პროცესები და პროცედურები ჩატარდეს კანონის შესაბამისად და მოხდეს ყველაფერი ისე, როგორც ეს კანონში არის გაწერილი, ბუნებრივია. რაც შეეხება ლიკვიდაციის საკითხებს, ამ შემთხვევაში ლიკვიდაცია არის პროცესი, როდესაც კომპანია წყვეტს არსებობას, ეს ის შემთხვევა არის, როდესაც ასე ვთქვათ, გვაქვს კონკრეტული კომპანია და გვინდა რომ გავაუქმოთ. ამ შემთხვევაში ესეც დაკავშირებულია ხანგრძლივ პროცედურებთან, ეს არ არის ერთი რაღაც გარკვეული პროცედურა, რომ ერთ კვირაში ან ორ კვირაში დასრულდეს. ეს ხანგრძლივ პროცედურებთან არის დაკავშირებული, რომელსაც სათავეში ბუნებრივია უდგას იურისტი. და ხელმძღვანელობს ის. ასევე ყველაფერი კანონის შესაბამისად რომ მოხდეს, იმიტომ რომ პროცედურაც რომ თქვათ უფრო გასაგებად, ხო? ან იმისაც რომ კომპანია გაუქმდეს, გვაქვს კომპანია და თუ გინდა რომ გაუქმდეს, ამ შემთხვევაში საჭირო არის რომ კრედიტორები, რომლებიც ამ კომპანიას ყავს, ისინი დაკმაყოფილდეს. სხვანაირად ლიკვიდაცია ვერ მოხდება. შესაბამისად, რეესტრთან ურთიერთობა იგივე კრედიტორების დაკმაყოფილების საკითხი და სხვა დოკუმენტ ბრუნვა, რომელიც რეესტრთან და კრედიტორებთან და მესამე პირებთან ურთიერთობას მოითხოვს, ბუნებრივია აი ამ პროცედურას სათავეში უდგას იურისტი და აი ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია მისი აქტივობა და ჩართულობა. დღეს ბიზნეს საქმიანობის სხვადასხვა ეტაპზე იურისტის მნიშვნელობასა და ჩართულობის როლზე ვისაუბრეთ. იურიდიული კომპანია მართალის იურისტთან გიორგი ქუმსიაშვილთან ერთად, რომელსაც მადლობას ვუხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და ჩვენი ინფორმირებულებისთვის. მაყურებელს კი ვისაც ვთქვათ, ამ თემებზე დამატებით კონსულტაცია გადაგიწყვეტიათ, შეგიძლიათ მიმართოთ კომპანია მართალს ტელეფონის ნომერზე 242 07 87. გემშვიდობებით გიორგი თქვენ და ვცვლით თემას